Тако, მოგესალმები. Ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. Ჩვენი მთავარი თემა არის ბოლო საკითხი, რომელიც ყველაზე მეტად აქტუალურია ბათუმელებს შორის და არა მხოლოდ ეს არის ახალი ინვენტარი, რომელიც ბათუმის მერიამ შეიძინა პარკისთვის. Საუბარი მაქვს სხვადასხვა ტიპის სკამზე. Გარდა ამისა, ასევე არის სკულპტურებიც, რომელიც განთავსებულია პარკის ტერიტორიაზე. Ბევრი მოქალაქე უჩივის იმას, რომ ეს სკამები არის არაფუნქციური, მათ რეალურად ვერ იყენებენ, არის ქვის, არის ცივი და ну არ არის იმ გარემოსთვის შექმნილი, რომელ გარემოშიც ისინი განათავსეს. Საუბარი გვინდა დავიწყოთ სწორედ ამ ტიპის გადაწყვეტილებებზე, როდესაც ამ შემთხვევაში მერია ადგილობრივი ხელისუფლება იღებს ამ ყველაფერს უსწრებს წინ თუ არა მოქალაქეთა მაგალითად საჭიროებების კვლევა. ეკითხებიან თუ არა მოქალაქეებს საკუთარას და რატომ არის მნიშვნელოვანი სწორედ ამ თანამონაწილეობის კომპონენტი ქალაქის განვითარებისას. Მეც მოგესალმებით, მადლობა საკითხით დაინტერესებისთვის. პირველ რიგში ხაზი მინდა გავუსვა იმას, რომ ბათუმის ცენტრალური პარკი არის ერთადერთი ურბანული პარკი ქალაქში, რომელიც ბულვართან ერთად არის საკმაოდ ძველი და ისტორიული, მართალია ძეგლის სტატუსი არ აქვს, მაგრამ ისტორიული ადგილია, ძალიან საყვარელი, გამორჩეული ადგილი ბათუმელებისთვის. ამ პარკის მომხმარებლები სწორედ მოქალაქეები არიან, დიდწილად ადგილობრივი მაცხოვრებლები და ხედავთ ხო, როგორი ხალხმრავალია პარკი და უკვე მისი დატვირთვა იმდენად გაიზარდა, ვეღარ ციტავს პარკი და რაღაცა ტიპის ცვლილებები ამხრივ, რომ უფრო მეტი მომხმარებელი, უფრო მეტი ვიზიტორი აიტანოს პარკმა, ამხრივ არის საჭირო. რა თქმა უნდა, როდესაც თვითმართველობა, რომელიც ჩვენი დაქირავებულია და ჩვენი გადასახადებიდან გადახდელი ფულით გეგმავს სხვა პროექტებს, მათ შორის სკამების დადგმა იქნება თუ სხვა, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ სივრცის მომხმარებლებს უნდა გვეკითხებოდეს პირველ რიგში, რა გვინდა აქ და რა გვირჩევნია. სკამების ნაკლებობა და ინვენტარის მოძველება იყო ამ პარკის პრობლემა და კარგია, რომ ამას მიაქცია თვითმართველობამ ყურადღება, თუმცა ეს იმდენად არაეფექტური გამოდგამის გამოხმაურება. იმიტომ პირველ რიგში ალბათ, რომ მოქალაქეებს არ კითხენ და მათი აზრი არ იყო გადამწყვეტი. მაშინ როდესაც გვახსოვს წინათოებში, ხო, ადგილს ვერ იპოვიდი პარკში, ახლა ცარიელი ქვის სკამები არის ბლომად. ეს რა თქმა უნდა პრობლემა და ეს ძალიან თვალხ აშკარად ყოველგვარი შემოლამაზების გარეშე მიუთითებს იმაზე, რომ მერიას წინასწარ არ უკვლევია მოქალაქეების განწყობები და არ უკითხავს მათთვის თუ რა ერჩივნათ მათ ამ პარკის მომხმარებლებს, ამ პარკში მომსვლელებს, დედებს, ბებიებს, ბაბუებს, ახალგაზრდებს რომ ყოფილიყო. ესეთი განცდაც გაჩნდა, ხო? თითქოს ხო არ ცდილობენ ჩვენ განდევნას პარკიდან, ისეთ გარემოს გვიქმნიან, რომ აქ რაღაცა თავშეყრის დროის გატარების შესაძლებლობას გვისპობენ და მართლაც არ არის აზრს მოკლებული ეს განცდა. როდესაც თემას ამზადებდით, ვკითხეთ მოქალაქეებს თუ რა მოსწონდათ, რა არ მოსწონდათ პარკში და განსაკუთრებით მათ საკუთარი დამოკიდებულება წარმოაჩინეს იმ ცვლილებებთან დაკავშირებით, რაც ჩვენ ბოლო პერიოდში მივიღეთ, საქმე ეხება სწორედ აღნიშნულ სკამებს და სკულპტურებს, რომელიც ბოლო პერიოდში მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი წარმოქმნის. არა კომფორტულია. ძველი რო იყო, ის კარგი იყო. ეს არა კომფორტულია. ჰაერი არის, ყველაფერი არის, მაგრამ აი სკამები რაცა ვერ მომწონს მე. ჟივარ და არ მეცივება და ჩემი აზრით ეს სკამები არ არის კომფორტული, იმიტომ რომ ადვილად ისრება და ჩემი აზრით ხის ხები უფრო კარგი იქნება. უფრო ადამიანები სეირნობენ, ჯდებიან და ესა მაინც უფრო არის ქვა და ფიქრობ ხის ჯობრები უფრო ჯობს. ცენტრალურ პარკში ალბათ ხის სკამები ჯობია, იმიტომ რომ უფრო კარგი იქნება, ეხა ზამთარია და ძალიან ცივა რა. ცივი სკამები ძალიან. უფრო იქეთ აი იქეთ ხარეს ხის სკამები ზამხდა. ამიტომ ანუ ხის სკამებიცა და ანუ ეს სკამებიც რო იყოს არ მაქვს პრობლემები. კომფორტულია ჩვენთვის და ვფიქრობ რომ ყველა თინეიჯერს მოეწონებოდა და ასევე მოხუცებსაც, იმიტომ რომ საპიკნიკე ადგილივითა. მიხვდი მისა რომ ვიზუალურად კარგად გამოიყურება თავის ფუნქციას მაინცდამაინც კარგად არასრულებს, იმიტომ რომ არა იმდენად კომფორტული როგორც ხის სკამები იყო ძველი და ეს ახლები რო არის. ძალიან ცივია, ეხა ვერ დაუჭექი ნახე ხის სკამებს იყო რა, ცოტა ვიგზნო, ცოცხალი ვარ რა. ინტერნეტ გვერდზე მაინც უნდა იყოს განთავსებული მონაცემი და ნიმუში იმისთვის, რომ ის დადგმას აპირებენ, იმიტომ რომ აი ესე აიღეს და დადგეს და კი მივიღეთ ცივი გაყინულის კამები რა. ძალიან ცუდი. ფუნქციურად არ არის გამართლებული, იმიტომ რომ უკეთესია რამე ისეთი მასალა იყოს, ზაფხულში თბილი არ იქნება ზედმეტად, ზამთარში ზედმეტად ცივი არ იქნება, ასე რომ ვფიქრობ ეგ არასწორი გადაწყვეტილება იყო ჩვენი ხალხიდან ამომდინარე. ძელი მანძილის გავლა უჭერთ და ყველა 100 მეტრში და ყველა 50 მეტრში თუ თითო ურნა იქნება, ამით მეტად სისუფთავე იქნება შენარჩუნებული პარკებში. ერთად მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის, სწორედ გარემოს ცვლილება აღნიშნულ პარკს არაერთხელ, არაერთგზის
ახსოვს, თუნდაც სივსითი მოწყობის სრულება ასლან აბაშიძის პერიოდიდან დაწყებული და ასევე ამ პარკის თქვათ სხვადასხვა ტიპის ფუნქციები დატვირთვა. ლაშა კომახიძის დროს იყო ესეთი მიდგომა, რომ თქვათ კომერციალიზაციის საკითხი პარკის, ხო, ფაქტობრივად აქ ატრაქციონებიც მოეწყო, სადაც ფასიანი ატრაქციონები, სადაც ასევე მოქალაქეებმა გამოთქვეს წუხილი, რადგან ფაქტობრივად გაუძვირდათ ამ ტიპის ატრაქციონების სარგებლობა. საინტერესოა, ხელისუფლებები ზოგადად ამ სივრცეს როგორ უყურებდნენ, რა ფუნქციას ანიჭებდნენ და თქვენ თქვით ეს ფრაზა, რომ შეიძლება ესეთი განცდა თითქოს პარკიდან მოქალაქეების განდევნა უნდა და თქვათ რაღაცა სხვა ტიპის ობიექტებით სურთ თქვათ აქაურობის დაკავება. პირველ რიგში პარკს აქვს რეკრეაციული ზონის სტატუსი და ეს გულისხმობს რეკრეაცია ასოცირდება დასვენებასთან, ხო, მწვანე გარემოში ყოფნასთან, ბევრი რაღაცა თავისუფალი სივრცე, ბალახი, ხეები, სიმწვანე, სიწყნარე. პარკი მდებარეობს ქალაქის შუაგულში, ხო, და რა თქმა უნდა ინტერესი მის მიმართ არის და არაერთი მაგალითი გვახსოვს უახლოეს წარსულში, როდესაც რეკრეაციული ზონის ხარჯზე მშენებლობები, არერთ სამშენებლო პროექტი განხორციელებულა და ეს ჩვენთვის არახალია და ეს შიშები, რომ შესაძლოა პარკშიც მოხდეს მსგავსში ჩარევა, ყოველი ხელისუფლების დროს გვაქვს საზოგადოებას. თქვათ, ამას კიდეც ხატყობს ბულვარში ბოლოს მიღებული გადაწყვეტილებები, იგივე ბულვარის ტერიტორიაზე შეჭრა და იქ სასტუმრო კომპლექს ამბასადორის მშენებლობა. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით, როდესაც ზოოპარკის გადატანაზე დაიწყო საუბარი, იგივე ლაშა კომახიძის მერობის დროს პარკის კომერციალიზაციის კონცეფციაზე დაიწყეს ასევე მსჯელობა, მაშინ ითქვა, რომ აქ შესაძლოა ჩადგენ კორპუსები და ადგილობრივ მაცხოვრებლებში ეს აზრი საკმაოდ გავრცელებული იყო, სხვადასხვა ტიპის ჭორები. ხანუ რაღაცა ჩნდებოდა განცდა, რომ თითქოს საზოგადოებას კულსაც უსინჯავდნენ. თუმცა, ნუ საბოლოო ჯამში ჯერჯერობით ამის ნიშნები ახლა ამ ეტაპზე არ ჩანს, მაგრამ ამის საფრთხე ნამდვილად არსებობს. იგივე ასლან აბაშიძის პერიოდიდან რომ დავიწყოთ, თქვათ, იმან კიდე თავისი ჩარევებით ტბას შეუცვალა ფორმა, ხეები მოჭრა და ასე შემდეგ. ნუ შემდეგ მიხელ სააკაშვილის მართველობის პერიოდში სახელი შეეცვალა ბევრჯერ და აქაც ხო რაღაცა ცვლილებები განხორციელდა. შემდეგ უკვე ქართული ოსნების მართველობის პერიოდში ისე ვთქვათ, ეს ატრაქციონები დაიდგა, გაძვირდა მოხარბელს, გაუძვირდა პარკში ვიზიტი და ასე შემდეგ. ანუ ეს პროცესი გრძელდება, მიმდინარეობს და რომ ეს ჩარევები არ იყოს პარკისთვის საზიანო და იყოს საზოგადოებისთვის სასარგებლო, პრევენციულად არის საჭირო, რომ საზოგადოება იყოს ჩართული პარკის განვითარებაში. თავარი ნათ თემა ასევე ჩვენი საუბრის არის ბათუმის ცენტრალური პარკი და მისი განვითარების მოქალაქეთა ხედვა. ეს არის მერდგვარი კვლევა, ეს კვლევაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. რამდენიმე სიტყვით რო გვითხრათ, რას ეხება და აი ამ ნაწილში თუ დაგმაყოფილდეს სწორედ მოქალაქეთა ჩართულობის კომპონენტი, რა გამოიკვლიეთ, ვის აკვირდებოდით და რა იყო ეს ძირითადი საკითხები, რაც ამ კვლევამ მოკლედ უფრო ხილული გახადა საზოგადოებისთვის. ჩვენი ორგანიზაცია აღმოსავლეთ ევროპის მრავალპარტიული დემოკრატიის ცენტრი განათლების პროგრამის ფარგლებში კრებს საზოგადოების აქტიურ წევრებს და ცდილობს მათთან ერთად ადგილობრივ საკითხებზე იმსჯელოს შექმნას დოკუმენტები, მოაწყო შეხვედრები და ასე შემდეგ. USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით ვაკეთებთ ამ პროექტს, ეს მინდა რომ აღნიშნო, ამერიკელების თანადგომა ბოლო პერიოდში ძალიან აქტუალურია. მოკლედ, და ამ პროექტის ფარგლებში გადავწყვიტეთ, რომ ადამიანებს არამხოლოდ მოესმინათ, ვთქვათ, აქტივიზმზე, დემოკრატიზაციაზე, ამ პროცესებზე ლექციები, არამედ თვითონ ემოქმედათ და მიღებული ინფორმაციის ხარჯზე ისეთი ადგილობრივი საკითხები შეერჩიათ, რაც მათთვის იქნებოდა საინტერესო და მტკივნეული. და სწორედ ცენტრალური პარკის თემა იყო გასულ წელს ჯგუფის საკვლევი თემა და საკმაოდ კარგი დოკუმენტი შექმნეს. რამდენიმე თვის განმავლობაში მუშაობდა ჯგუფი, ჩაატარეს რესურსების გარეშე, აბსოლუტურად მოხალისებურად, არანაირი ბიუჯეტი არ ქონია ამ ჯგუფს თვითმართველობისგან განსხვავებით და ფოკუს ჯგუფების კვლევაც ჩაატარეს, გამოკითხეს ადგილობრივი მოსახლეობა, ასევე მოიგზიეს ანალოგიები, როგორ ხდება განვითარებულ ქვეყნებში ურბანული პარკის დაგეგმარება, მართვა. შორს რომ არ წავიდეთ, ჩვენს დედაქალაქში როგორ მოხდა ურბანული პარკების რეაბილიტაცია და რომ ეს არ არის რაღაცა ისეთი ხარჯები, რომელსაც ვერ გაწევს თვითმართველობა დაინტერესების შემთხვევაში, ხო? და რაღაცა მივედით დასკვნებამდე და შევიმუშავეთ რეკომენდაციები. პრინციპში ეს არის მზა დოკუმენტი, რომელიც შეუძლია მერიამ თვითმართველობამ დაინტერესების შემთხვევაში გამოიყენოს სახელმძღვანელოდ და რაღაც ამაზე დაყრდნობით იმუშაოს პარკის განვითარების კონცეფციაზე, პარკის უფრო საზოგადოებასთან დაახლოებას.
და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, რაც მე პირადად და ასევე მოქალაქეებს, რომლებიც ჩვენს გაცემის ფარგლებში გამოვკითხეთ პარკში, ეს იყო ის სერვისები, რა სერვისებს მიიღებათ შეძლოთ პარკში. საინტერესოა კვლევის შედეგად, რომელიც ფოკუს გრუპებთან კომუნიკაციას ეხებოდა, რა სერვისებზე გამახვილეს რესპონდენტებმა ყურადღება, რა იყო ზუსტად სერვისები, რაც მათ ჭირდებოდათ პარკში, თუმცა დღეს არ გვაქვს რაღაც მიზეზების გამო. მაგალითად, იგივე სკამებს რო დაუბრუნდეთ, გარე ინვენტარი იყო ერთ-ერთი თემა, თუმცა არ იყო ყველაზე თავარი პრობლემა პარკში. სხვა ბევრი პრობლემა იყო დაწყებული ატრაქციონებიდან, რომლებიც არის საკმაოდ ძვირი და მშობლებისთვის დისკომფორტის შემქმნელი. მითუმეტეს იმ ფონზე, როდესაც ალტერნატიული უფასო გასართობის სივრცეები პარკში არ არსებობს და ურბანული პარკის დანიშნულება სწორედ ეს არის, რომ უფრო მეტად დატვირთული იყოს უფასო ბავშვებზე მორგებული სივრცეებით, ახალგაზრდებზე მორგებული სივრცეებით. ხო, ასევე გამოიკვეთა თქვათ ის, რომ რაღაცა გარკვეული ტერიტორიები მისაკუთრებული იქნა, თქვათ იგივე გულის ფორმის სკულპტურა რო არის, ხო? ასევე გამოიკვეთა პარკირების პრობლემა, რაღაც ტერიტორია, იცით, რომ დელფინარიუმის მიმდებარედ არის მოასფალტებული და გადის ცენტრალური გზა, ანუ რეკრეაციული ზონის ხარჯზე. ჩვენ მსხოლებს ვუქმნით კომფორტს და რაღაცა გზას ვუჭრით, ხო? ანუ ეს პრობლემებს გამოიკვეთა, რომ ამას თან გარდა იმისა, რომ რეკრეაციულ ზონას წაერთვა რაღაცა ნაწილი, გარდა ამისა არის საფრთხის შემცველი იგივე ბავშვებისთვის. ნუ გამოიკვეთა განათების პრობლემა, რომელიც ამ გზამკვლევზე მუშაობს ეს პერიოდში ნაწილობრივ მოგვარდა ტრისირგლებ, თუმცა პარკის შემოსასვლელებში 6 ქუჩა უერთდება პარკს, ხო? შემოსასვლელები კვლავ ჩაბნელებულია. გამოიკვეთა ტბის წყლის ხარისხი და ნუ ასევე ზოოპარკი, რომელიც იყო პრინციპში ამოსავალი წერტილი ამ დოკუმენტზე მუშაობისას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, მიღებულია გადაწყვეტილება რამდენიმე წლის წინ ზოოპარკის გადასვლის შესახებ და ტერიტორიაც არის შესყიდული ბათუმის ბოტანიკური ბაღის ტერიტორიაზე, რო გადავიდეს ზოოპარკი. ამიტომ რა გაკეთდება აქ? ეს მოქალაქეებს აწუხებთ და რომ ნამდვილად ხომარ, ან მათ უნდა დარწმუნება და რაღაც გარანტიები იმაში, რომ აქ ხომარ ჩაიდგმება კორპუსები. ჩვენ შევეხმიანეთ ქალაქ ბათუმის მერიას, სადაც ეს პრობლემები ჩამოთვალეთ, თუმცა ამ პრობლემებზე პასუხისმგებელი რამდენიმე უწყება დაგვისახელეს. თქვენი აზრით, მართვის მსგავსი პრინციპი, როდესაც ერთი პარკია, ერთი პარკი, მნიშვნელოვანი პარკია ჩვენს ქალაქში და ამდენი პასუხისმგებელი პირი ყავს აქ არსებულ ვითარებას, ეს დადებითად აისახება თუ არა აქ მიმდინარე ცვლილებებზე, თუ კი რატომ და თუ არა რატომ? პრინციპში ეს რაღაცა ქაოსური განაშენიანება თუ რა ვიცი განვითარება ჭყალებში პარკის დაიწყო უფრო მათ შემდეგ, რაც პარკის ადმინისტრაცია გაუქმდა. პარკს ყავდა ადმინისტრაცია და მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უფრო თანმიმდევრული იყო მისი განვითარება. მაგალითად, იყო ქვიშის მოედანი ბავშვებისთვის. მაგალითად, იყო ბანერები, რომ ძაღლების შემოსვლა პარკში არ ჩნდება და ასე შემდეგ, რომელიც აი ეხა თუ არის შემორჩენილი იმ პერიოდისა. მაგალითად, ესეთი ნარგავები კი კარგია პარკისთვის, მაგრამ ესე ქაოსურად რაღაცა ხეების დარგვა არ ხდებოდა ხოლმე მაშინ პარკში, ხო? და რაღაც ეგ პროცესი თითქოს იყო მეტად თანმიმდევრული. ვერ ვიტყვით, რომ იდეალური, თუმცა გაცილებით უფრო თანმიმდევრული და დაგეგმილი. მას შემდეგ, რაც პარკს არ ყავს ერთიანი ადმინისტრაცია, ამ ტერიტორიას კურირებს რამდენიმე მერის რამდენიმე სამსახური. მაგალითად, ტბას ბათუმის წყალი, თქვა კეთილმოწყობა იმ მსგავსი ინვენტარის შეძენას, გამწვანება, თქვა გამწვანების სამსახურის პარკირებას, სხვა სამსახური და ასე შემდეგ. ეს მათ შორის კომუნიკაცია არ არის ჰარმონიული, რაც გადაწყვეტილებების მიღებაზეც რა თქმა უნდა აისახება და ერთ-ერთი რეკომენდაცია და პრობლემას ჩვენს დოკუმენტში სწორედ ეს იყო დასმული, რომ პარკის დივერსიფიცირებული მართველობა ხელს უშლის მის ჰარმონიულ განვითარებას და მნიშვნელოვანი რაღაც ერთიანი ადმინისტრაციის შექმნა. კონტრარგუმენტი შეხვედრებზე ამაზე რაც მოვისმინეთ, ჩვენ ხვდებოდით პარალელურად გზამკვლევზე მუშაობისა თვითმართველობის წარმომადგენლებს, თქვა საკრებულოს წევრებს, არქიტექტურის სამსახურის ხელმძღვანელს, მათ შორის კეთილმოწყობის სამსახურის წარმომადგენლებს და ასე შემდეგ. იყო ის, რომ დამატებითი ხარჯებია ადმინისტრაციის ახალი სამსახურის შექმნა. ამაზე ჩვენი პასუხი იყო ეს, რომ შეიძლება არსებულ სამსახურს შეუერთდეს და გამოიყო შტატი, იგივე ბულვარის ადმინისტრაცია გვაქვს, ხო? თქვათ იგივე კეთილმოწყობის სამსახურში თუნდაც გამ, ანუ ბევრი შესაძლებლობა არის ამის ამ პრობლემის გადაწყვეტისა, რაც ნაწილობრივ მაინც დაარეგულირებს აქ არსებულ ქაოსს. მაგრამ თავარი არის, რა თქმა უნდა, მერიამ თვითმართველობა მუშაობა დაიწყოს პარკის განვითარების რეაბილიტაციის კონცეფციაზე. ისევე როგორც ბულვარის შემთხვევაში შემუშავდა პროექტი, როგორც და განვითარდეს ბულვარში, პარკსაც ჭირდება იგი გაცილებით მცირე მასშტაბის, მაგრამ ჭირდება. ამის გაკეთება არც თუ ისე ძვირადღირებულია და არც თუ ისე რთული და ნამდვილად შესაძლებელი. ამის არარსებობა რა კონკრეტულ პრობლემებს ქმნის, აი რა გამოიკვეთა თქვენი ერთგვარი კვლევის და ამ პროცესის? თუნდაც, რა ვიცი,
ეს ყვადაღებული მაგალითი ქვის სკამების დადგმა. რამდენად უხდება, რამდენად ჩდება ამ სივრცეში ქვის სკამები. ხო, როდესაც ამ ესეთ გეგმებზე და რეაბილიტაციის გეგმებზე კონცეფციაზე მუშაობენ, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი აზრის კვლევა არის ამის ნაწილი. ხო, საზოგადოებრივი აზრის კვლევის საფუძველზე ჩვენ მივხვდებოდით, რომ ეს არ არის შესაბამისი პარკეთის. მაგალითად ქვის კულტურები, მაგალითად გულის რაღაცა სკვერი თუ რაც არის. ხო, მაგალითად ასე ლარიღი და ხო 51 ლარი ატრაქციონები 500% არის გაზე 5 ლარი 3 ლარი ღებს ასე გაზრდილი ტარიფები თქვა არაფლის ჩანაცვლების ხარჯზე ხო ეს რამდენად მისაღებია ზოოპარკის ტერიტორია როგორ უნდა განვითარდეს ანუ ამას შექმნის და ერთ ჩარჩოში მოაქცევს თან იმის გათვალისწინებით თუ რა ისტორიული ღირებულება აქვს პარკს და თქვა რა დანიშნულება და რა დატვირთვა აქვს ხო ანუ ბევრი საკითხი იქნება რომელსაც მოუყრის თავს და ჩვენ მუშაობის პროცესში გამოვიკვლეთ რომ ანალოგიები არის არა მხოლოდ დასავლური ახლოსაც ხო თბილისში დედაენის ბაღი სულ ახლახან მოხდა მისი რეაბილიტაცია ზიურის პარკი ხო ამიტომ ამ ანალოგიების გათვალისწინებაც კი დაიხმარება ყველაზე მარტივი გზა არის ხო თანამშრომლობა ორ თვითმმართველობას შორის ამის გათვალისწინებაც იმასაც იმუშავეს და არაჩვეულებრივია ორივე და ვიზიტორების რაოდენობას არ უჩივის და თან უფრო კომფორტული გახდა ხო ესე გვინდა რომ ჩვენი პარკი გახდეს უფრო გადარჩეს ვიტყოდი და ვთქვათ იგივე ზოოპარკის აღების შემდეგ აქ რეკრეაციული ზონისთვის შესაბამისად მოეწყოს ეს ტერიტორია ისე როგორც ვთქვათ არა მე არა კონკრეტულ ამ ავტორთა ჯგუფს ან რაღაცა თვითმმართველობის რომელიმე წარმომადგენელს თუ სამეთ როგორც საზოგადოებას წარმოუდგენია და როგორც სპეციალისტები მათი გამოცდილებით ხედავენ ამას ანუ სპეციალისტები და საზოგადოების რაღაცა ჩართულობა მათი რაღაც მათ შორის დიალოგი და ამის ხარჯზე განვითარების გეგმის შედგენა პარკის არის აუცილებელი და ძალიან მნიშვნელოვანი. დაკო ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუში მონაწილეობისთვის და ნამდვილად იმედი დავიტოვოთ რომ სწორედ ის ჩარჩო დოკუმენტი რომელიც აუცილებელია ბათუმის ცენტრალური პარკის განვითარებისთვის შეიქმნება და თვითმმართველობა ყოველთვის იზრუნებს იმ კუთხით რომ გაითვალისწინებს თითოეული მოქალაქის აზრს იმ სივრცის ფორმირებისთვის სადაც ეს მოქალაქეები ყოველდღიურად გადაადგილდებიან. მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენს წარმატებებს.